Эпизодში ნახოთ რა სიზამს ოდიშარია, თამარას მისამართი კითხებოდა, მას ოდიშარი ცენტრში შევიდა, ვერ გააკეთა ის გადაცემა რაც აქვს იყო, თუმცა თვითონვე დაათხა და გაიტანა რა კარგი გოლი გამოვიდა. 79 წუთზე ლაშა ოდიშარია გატანილი გოლის ავტორი. თითქოს არ გააკეთა ისე რაც საჭირო იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში მშვენივრად გამოუტანა, გამოუვიდა ყველაფერი და სადებიუტო გოლი ევროპულ ლიგაში ახალგაზრდა ფეხბურთელს უნდა მიულოს. Ოდიშარია პასიც ძალიან მაგარია. თავად თბილისელებს მოიცალეს, კარგი იყო აქ. ლევაზე გამოსული. ძალიან კარგი თამაში უტევენ თბილისელები. მარცხნივარ პასი საჭირო მოისრაფიშულზე აიახლა გაკეთდა გადაცემა. ოდიშარიას მიმართულებით ოდიშარიას სივრცე აქვს, შეუძლია ცოტა უფრო სწრაფად წასვლა და აიძრა კიდეც. ძელდება შეტევა, ოდიშარია შევიდა საჯარიმოში, სრულმოძრაობაც კარგი იყო, პათ ძე გამოიტანა ფუქტი. ოდიშარია საკუთარი ნახევარი და საჯარიმოში არის ამ შანსი. პასი კანევცევი. Тамашებს კამარას მისამართი, პასი კამარად. გრძელი პასი. ეკვაფიშვილი, კარგი მომენტი ოდიშარია, გრძელდება შეტ. დემდეგ ბარნსი. შორი დადარტყმა და გოშა.
საშუალებას და სწორედ ეს არის მიზანი სამტრედიელების, რომლებიც ბოლო პერიოდში მოთხარდა თამაშობენ და აკეთებდნენ. ეს გავიდა თუმცა ბოლომდე ბრძოლა.